ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ და აი გავაკეთეთ, ხო? ეხლა ვნახოთ, ეს არის ტესტი საზოგადოებისთვის. მარჯვნივ. თავიდან ჩვენ დაგვირეკა ბიძინამ, გვითხრა უფროსწორად, რომ პაატა ჩახნაშვილი, ბადრი პატარკაციშვილის ფონდის უფროსო, უნდაო თქვენთანო რაღაცის დახმარება რომ შეხვდეთ. პირველი იდეა რაც იყო, იყო საერთოდ განსხვავებული და სხვა პროექტი, ნუ იმ პროექტების გარაც დღეს მოხდა და რაც გავაკეთეთ. რა იქნებოდა? ალბათ ისიც კარგი იქნებოდა, რაც იქნებოდა, მაგრამ შეხვედრაზე შევედით და დავსხედით. გამარჯობათ, გამარჯობათ. მზად ხარ შრომისა და თავდადებისთვის, პატა ვკითხო. Ну ჩვენ უთხარით რა თქმა უნდა იმის მერე დაიწყო. ეს ხო გადაცემა, რომელშიც მე პირველად ვერ გავაკონტროლე ჩემი ემოცია და ვიტირე. არც კი მეგონა, რომ როდისმე ამას შემომთავაზებდნენ, რატო მე გეტყვით ზუსტად განმარტებას გავაკეთებ, იმიტომ რომ არ ჭირდება ბადრი პატარკაციშვილის ფონდს, ვთქვათ, ჩვენი თანხები. და ზუსტ მიზან მიმართულად აკეთებს სიკეთეს და ეს იმდენი ხნის გაკეთებული სიკეთეა და იმდენი გადარჩენილი ბავშვები, რომ ხო გიგონებს და იმდენად ჩემთვის მომხიბლავი გახდა ეს წინადადება, რომ არც კი მიფიქრია. როგორც კი შემომთავაზეს, მივიღე დიდ პატივად. მომეყვა ზოგიერთი ისეთი ისტორიები, რომელიც ჩემთვის აი სული ხორცამდე შემძრა მამბამა. და ერთი მამაკაცი ძალიან სიმპათიური, რომელმაც აი პირდაპირ გეტყვი რა, დაგვიჩოქა და გთხოვა რომ შვილი გადამირჩინეთო. გავაგზავნე წერილები, ნუ არ ვიცი რამდენი რა გითხრა და აი ერთ-ერთისგან ჩამოვიდა პასუხი. ბერმა მოგწერა, ზოგმა მიზეზი გითხრა, რატო ვერ დაგვეხმარებოდა და ერთი ადამიანი გამოჩნდა როდნი სედონი. ჩვენ ავიღეთ რაღაცა ხარჯები გადავინაწილეთ, მან თავისი სერვისი შემოგთავაზა და აი ესე წავიდა ერთი ბავშვი. დღეს არის როგორი ვაშკაცი, იცი? მეორეს, მესამე მოყვა, მეოთხეს და უკვე აზარჩი შევედით, იცი? მე დავესესხები ჩემ მეგობარ ექიმს, რომელმაც თქვა ესეთ რაღაც, რომ ბავშვო გადაარჩინო, ეს არის ნარკოტიკივითო. კიდე გინდა და კიდე გინდა რა, აი ვერ ჩერდები. ანუ გიორგი მიცის, ხო?
Problemisadmi aseti midgoma ro adgilze sheiknas imisi teknikuri shesadzlebloba ro ertkhel daiharjos ragatsa tankha jer moizidon mere dakhardin ragats tankha magram samomalot uko iseti ragatsebi gaketes ak ristvisats dges izulebuli arian utskhvechi tsavnen me pirada zalyan momtsos sazogadoeba upro ghirseulat aghikvas tavs tavs upro ragatsa magal kategoriashe gada ის იმ შემთხვევაში, როცა იცის, რომ რაღაცნაირად ეს პრობლემა მიხედული აქვს. და რა უნდა იყოს ამაზე დიდი პრობლემა, როცა ბავშვი არის ესეთი საფრთხის წინაშე? 60-იანი 94 152 ბავშვები რამდენი გამოგივიდა? 80-იანი. ესე იგი ამას დამემატება 83. აჰა. აი ეგრე გამოგივიდა რა. ჩვენ ერთ დღეს მირეკავს ჩემი ძველი მეგობარი აქედან დავიწყოთ, თუმცა ჩვენ გვაქვს კონტაქტი შიგადაშე, იმიტომ ვცვლით ხოლმე მუსიკალურ აზრებს და აი მედიაზე დამიწყო საუბარი, რომ აი ვაკეთებ საქველმოქმედო საღამოს, ვის მირჩევდი, ვის რაღაც. ანუ უკვე როდესაც შევხვდით იმ არასამთავრობოს, იმ კიდე ვიღაც წარმომადგენელს ამ საელჩოში, რაღაც უკვე თავიდანვე მივხვდით, რომ რაღაცა ბზარი გაჩნდა ჩვენს ამ პროექტში. მაგრამ მივხვდით, რომ ეს პროექტი ჩაიშალა. მაგრამ მაინც იმედი ქონდა, რომ რაღაც გამოვიდოდა რა. რომ მივედით პატასთან, პატამ გვითხრა, რომ დაივიწყეთ ის ყველაფერი, რაზეც ჩვენ უკვე სცენარიც დაწერილი ჰქონდა, არა მარტო სცენარი, წამყვანის ტექსტებიც კი დაწერილი ჰქონდა უკვე. მოვიფიქრეთ მეორე, რაღაც მოვიფიქრეთ, ავირჩიეთ მუსკომედიის სეზონი. იქ უნდა ყოფილიყო რაღაცა ისეთი ზოგადად ხელოვანები ლეიკემიის წინააღმდეგ. აქ იქნებოდა დიზაინერების ჩვენება უკვე დავრეკეთ დიზაინერებთან, ნუ პატასთან შეთანხმების მერე, რა თქმა უნდა. თითოეულს უნდა შექმნა რაღაც კოსტიუმი, რომელიც აუქციონის სახით გაიყიდებოდა. ხო, მთავარი ამბავი რაც იყო ამაში, იყო ის, რომ პატამ გითხრა, როცა უკვე მომღერლებს შეეხო საქმე, ეს დიზაინერების ამბავი უკვე მოგვარებულიყო, მე შემილია შინი ჩამოვიყვანო. ვინ არის შინი? ჯაზი და ეცო ჯაზი და რაღაც ხო დაწერეთ რა წესი. უნდა მე მგონი ეხა რა თქმა უნდა. და ერთი წამი ჩავდოთ. ლოგოებით თუ ლოგოების გამო. ლოგოებით ჯობია. და ეს ისე გასაგებია. ხო და ერთი შინი სურათი მე და შინი. 6 გოგო, საშვები გვაქვს. 1500 ცალი უნდა დავარიგოთ ხოლმე 11 საათიდან გვინდა გუდვილში და საღამოს ისევ შარდაზე და ბამბაზე. ხო, ერთი ბოლოდან წამოვა, ერთი ნაკადი, მეორე ნაკადი, მეორე ბოლო. კონცერტია ოპერაში ალბათ, ხო? შიკო ვარ, მე 9 წლის ვარ. მე გავიკურნე. მე ვარ ლევანი, მე ვარ 10 წლის, მე უკვე ჯამთელი ვარ. ის რომ ეს უნდა გაკეთებულიყო იმ ბავშვებზე, რომლებიც ამ ხელა საფრთხის წინაშე დგანან, თავისთავად იმის აღარ უნდოდა ბევრი ფიქრი და ახსნა განმარტება, როგორ და რატო უნდა გაკეთებულიყო. გოლი ეს ყოფილიყო ძალიან სადა და თვითონ ბავშვების პორტრეტები ლაპარაკებდნენ. გადაგების დროს, როდესაც
გამოჯანმრთელებული ბავშვები რომ შემოიყვანეს, ესე ახლო ვერ ეხები იმ პრობლემას. აი აქვე შემოიყვანეს პატარა ნათი. აი ეს ცისფერთვალება ულამაზესი გოგონა. და პირდაპირი გაგებით შემოიყვანეს, იმიტომ რომ ნათია ხელში აყვანილი მოყავდათ. მე ძალიან გახარებული ვიყავი, როდესაც ინგო გრიგოლიეს გადაცემაში თავისი ფეხით შემოვიდა პატარა ნათია სტუდიაში. რეაქციაში გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ დაავადებაზე, რომლითაც წელიწადში საშუალოდ 200-მდე ბავშვი ავადდება. ხანგრძლივი სისხლის გათეთრები დაავადებული და ამ დაავადებისგან განკურნებული ბავშვების შესახებ სოფი კონიკოლაძე. დამოუკიდებლობა რომელიც ჯერ არ შეუძლია. ეშინია ძალა არ გამოეცალოს და არ დავარდეს. არ ვიცი რა ყოველ ჩემი გამომყავთა გარეთ. რა ვიცი რა. კალიასკაში რომ ეჭდა გული მიკვდებოდა ეს სიტყვაში. ჩემ ცხოვრებაში არ ყოფილა რასდროს ამტყუპში. ახლა მოგიწევს. ეს ნათიას საავადმყოფოში ყოფნის პირველი დღეებია. პირველი, რა ქვია, სისხლი გამოიცვალე, კანი გამოიცვალე და ფრჩხილები სუდამწრა. და სიარულსაც? სიარულიც დამარცხდა. ახლა სწავლობთ. იმედი უკვე გაჩნდა. ნათიამ მომავალზე ფიქრი დაიწყო. მაგენატო სიარ აქვს იმედი და აღარ ვიცი მე რა უნდა გავაკეთო ეხა ერთ-ერთი რაც შემიძლია აი არ ვიცი რა შეიძლება მოდი მე გაჩუქებ აი ჩემთვის ძალიან ძვირფასი კალამია გიორგი თარგამაძე მაჩუქა ეს დაბადების დღეზე არ მეგონა როდესმე ამ კალამს თუ შეიძლება ყველა ბავშვი რომელიც ლეიკემიითაა დაავადებული აფინანსებს ბადრი პატარკაჩვილის ფონდი რომელიც უკვე 4 წელი არსებობს პირდაპირ ეთერში გვერდება ლადო ჭიპაშვილი ჯანდაცვის მინისტრი რას ეთყოდა ბავშვთა დაცვის დღეს ჯანდაცვის მინისტრი აი ამ ბავშვებს საბედნიერო დღეისათვის მედიცინა ისე განვითარდა რომ თქვენი გადარჩენა არათუ შესაძლებელია არამედ აუცილებელი უკვე მომხდარი ფაქტია ამის ნათელი მაგალითია ჩვენი თანამშრომლობა თქვენს მიერ დასახელებულ ბადრი პატარკაჩვილის ფონდთან ერთობლივი საქმიანობით, ჯანდაცვის სამინისტროს მონდომებით, მათი აქტიური მონაწილეობით ჩვენ შევძელით ძალიან ბევრი პატარა სიცოცხლე გადაგვერჩინა. თქვენ იცხოვრებთ დიდხანს ნათელი სიცოცხლით და იქნებით ჩვენი საზოგადოების ისეთივე წევრები, როგორც სხვა ათასობით თქვენი თანამოქალაქე. მე პირადად დაეჩებს მოვთხოვე, რომ ეთქვა ჩემთვის რა მჭირდა. რატომ ცუდათი იყავით? არა, იმიტომ რომ იცით რა უაზრობა იწვევს საავადმყოფოში. გიკეთებდნენ უაზ ესეთ გადასხმებს, მძიმე ქიმიოთერაპიას გიკეთებდნენ და არ იცოდა რა გჭირს. და ჩემ თავს მე თვითონ მეხმარებოდი გამოჯანმრთელებაში. როგორ ეხმარებოდი? პირველ რიგში მე მქონდა უფლის იმედი, ძალიან რთულად ასახწერია, მაგრამ და დღეს ხარ ძალიან კარგად, ხო? არაჩვეულებრივად. არაჩვეულებრივად და აი რაზე ოცნებობ? დღეს ოცნებობ ალბათ უფრო კარიერაზე. ბავშვი უკვე ოცნებობს კარიერაზე და მიაღწევს ალბათ ძალიან დიდს. როდესაც მას აქვს ეს ყველაფერი გამოცდილი, ალბათ ქალბატონმა რა სიტყვი თქვენ? დიდი შანსები ექნება, ხო? უკვე აქვს. უკვე აქვს. კი, რამე გითხარი, ჩაგვერთ ეს საუბარში რა სიტყვი? დღეს არის ბავშვთა დღე, აი რაზე ოცნებობ ყველაზე მეტად? პირადი. უნდა რომ მეორე სათამაშოები ქონდეს. ჩვენ გვჭირდება თქვენი თანადგომა. ლეიკემია განკურნებადია. ზე გვაქვს ოპერაში გამოსვლა და ეს ეძღვნება ლეიკოზით დაავადებულ ბავშვებს. თანხა რომელიც შევა, როგორც მე ვიცი და ესე იქნება, იმიტომ რომ ყველა მონაწილეობს ამაში თავისი სურვილით და ძალიან გვიხარია, იმიტომ რომ კონდა მეც პატარა გამოცდილება ამ მიმართულებით და ძალიან სასიხარულოა რომ ეს ესეთი რაღაცა კეთდება და სიამოვნებით დღებულობთ მონაწილეობას. ეხლანდელი კონცერტი რაღაც სხვა დატვირთვა არ და რასაც მთელი გულით დავუკრა. იშვიათად ხდება ხოლმე ესეთი საოცარი რაღაცა. ძალიან მიხარია რომ დაწყება იყო მოხდა ის გერმანიაში რაღაც ძალიან კარგ საქმეზე აღმოჩნდით. არც ვიცოდი რამდენად მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის თვითონ. აღმოჩნდი ამ კეთილ საქმეში და უცოდ აღმოჩნდა რომ ჩვენაც ვაკეთებთ ამით შეგვიძლია ვიღაც რაღაც სიხარული მიუტანოთ. ჩავედით კლინიკაში, შევხვდით ჩვენ შვილებს,
ქართულ ბავშვებს, გერმანელებიც იყვნენ რუსებიც და პატარა კონცერტი გავაკეთეთ. ამით პირველად გავიგე ზუსტად რატო ვაკეთებ მუსიკას საერთოდ. Та амис гагзилеба, эсе иги кетилма адамენმა გადაწყვიტეს რაღაც кетილი საქმის კეთება და ჩვენ შეძლებელი წვლილი შეგვაქვს საქმეში. ძალიან მიხარია. თუნდაც ის რომ ამ ბავშვებს ყველას ვიცნობ. Та საერთოდ ძალიან აი სხვანაირად უდგები ამ პროექტს და ბევრი განცდებიც მაქვს გადატანილი ამათთან დაკავშირებით. მთელი გულით და მთელი გრძნობით დავიწყე ამის კეთება. ხო, ნუ წავიდა 1000 იდეების გაცვლა, აზრების შეჯერება და უცებ დაიბადა იდეა, რომ შესაძლებელი არის, რომ გავაკეთოთ კოლაჟები მთელი ამ პაციენტების ისტორიებიდან, მთელი ამ ჩანაწერები, მუშაობის პროცესში რაც ხდება ეს მონახაზები ყველაფერი და მე მგონი გამარტვა. მელი ედუარდი გაუში ბუკლეტები მზათაა და წამოიღოს რა. დავაი ჯერ. ხო, თუ მზათ არის ბუკლეტი. არ პირები გამინული რაღაც შეიძლება. ხო, შეიძლება ის პრეს კონფერენციაზე. ეს სამა.
ეს ქრონიკა იყო. ხვალ დიდი ჩინი იმაში არის. 2 საათზე პრესკონფერენციაზე. ზაში რა გამიწვა ტელევიზიაზე. ერთადერთი რა მომენტიც იყო, როცა მოს კომედიაში დასათვარიელებლად მივედით უკვე იქ სცენა, რაღაც თამრიკო ფოცხიშვილი გვახვდა. და თამრიკომ გითხრა, რომ შინიო არ გენანებათო, რომ ამ მომღერლებთან ერთად გამოიყვანოთო? მივდივარ ტმატასთან, გვეუბნება. ეხა გოგოებო, ეს მეორე პროექტიც დაივიწყეთ. ვაკეთებ ჩინის კონცერტს. ეს რო გითხრა კიდე მეორე პატარო, ეხა მეც და მე რაღაც უნდა დავწეროთ, გო გავგიშდით. ბოლოს როდესაც გადავწყვიტოთ, რომ ეს იქნება შინი, მივხვდი, რომ ეგ არის. და აღმოჩნდა, რომ შინიც ეგ არის. და უკვე თითქოს სტილისტურათაც დავლაგდით, იმიტომ რომ მივხვდით, რომ შინი იქნება ყველაზე კარგი ვერსია იმისთვის, რომ გაკეთდეს აი ეს საქველმოქმედო კონცერტი, იმიტომ რომ შესაძლოა ხალხიც დანატრულია შინის კონცერტებს. მეორეც ეს არის ძალიან ქართული, ძალიან ღრმა, სერიოზული მუსიკა, რომლის მოსმენის დროსაც თან მაყურებელი გაერთობა ისიამოვნებს. ალბათ ეს ის მუსიკა და ეს ის ჯგუფია, რომელიც ეს ზუსტად შეესადაგება იმ თემას, იმ პრობლემას თავისი შინაგანი დატვირთვით ემოციით, თავისი შინაგანი გძნობით, რა გძნობითაც კეთდება მთელი ეს პროექტი. მე პირადად ამის მიმართ მაქვს რაღაც განსაკუთრებული დამოკიდებულება იმის გამო, რომ საუბედუროდ ორი უახლოესი მეგობარი დავკარგე ახალგაზრდობაში ლეიკემიით. მაშინ რო ყოფილიყო ფონდი, ალბათ ისინი დღეს ოცხლები იქნებოდნენ. ტელეკომპანია იმედი ყოველთვის გვერდში უდგას ყველა წამოწყებას, რომელიც ადამიანების სიცოცხლეს ეხება, სიცოცხლის გადარჩენას ეხება, რომელიც იმედს აძლევს ჩვენ საზოგადოებას. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან დიდი სიამოვნებით უჭერთ ხოლმე მხარს ყველა იმ აქციას, რომ სულიყო თუ არა შეიძლება ჩვენ გვჭირდება თქვენი თანადგომა. ბადრი პატარკაცაშვილის საქველმოქმედო ფონდი, ჰიპერმარკეტი გუდვილი და ცენტრპოინტის საქველმოქმედო ფონდი 7 ივნისს თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში წარმოგიდგენთ ჯგუფი შინის საქველმოქმედო კონცერტს. კონცერტიდან შემოსული თანხები სრულად მოხმარდება ბავშვთა ლეიკემიის პროგრამას. მხარდამჭერები: Selfort საქართველო, სტუდია 123 და Sano სტუდია. საინფორმაციო მხარდაჭერა: ტელეკომპანია იმედი და რადიო იმედი. დასაწყისი 20 საათზე. ბილეთები იყიდება თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სალაროებში. მოვიფიქრეთ ესეთი რაღაც
რაღაც ხომ არ გაგვეკეთებინ ესეთი ორ მხრივად სასარგებლო საქმე. ანუ ერთის მხრივ ფინანსური წვლილი შეგვეტანა რაღაც რეალური თანხის სახით აი ამ პროექტის განსახორციელებლად, მაგრამ ამავე დროს დავხმარებოდით ორგანიზატორებს ბილეთების გაყიდვაში და თანაც ეს ბილეთები მოხვედრილიყო იმ ბავშვების ხელში და ისეთი ბავშვები მოგვეყანა კონცერტზე დასასწრებად, რომლებისთვისაც ეს ასევე სასარგებლო და კეთილი საქმე იქნებოდა ჩვენი მხრიდან. ალბათ ჩვენი ურთიერთობები გაგრძელდება და ვარ ძალიან ბედნიერი, იმით რომ ზუსტად ვიცი სად ვდებს და ვიცი ზუსტად როგორ მოხმარდებათ ბავშვებს ეს ფული. პრიორიტეტული მიმართულება ყოველთვის იქნება ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება ამ ფონდთან თანამშრომლობა, იმით რომ ხედავთ მის შედეგს. მე ხვდი რომ პირველად მომეცა იმის საშუალება, რომ ჩემი თანადგომა ამ ბავშვებისადმი გამომეხატა, აქამდე არ მქონია იმის საშუალება და ყოველთვის როცა მესმოდა ფონდის საქმიანობის შესახებ, სულ ფიქრობდი, რომ ძალიან კარგი საქმე კეთდება და დავიწყებ მუშაობა. პრინციპში ყველას ურჩევდი. აი თითოეულ ადამიანსაც კი რაღაცა პატარა ოდნავ მინიმალური წვლილი გაიღონ. და ამ საქმეში ჩადო. ბაჩოს გერმანულ ენაშია კარგი სიტყვა ამისთვის, შემთხვევითობას ქვია, რაღაცა რაც თავზე დაგეცემა. ასე დაგვეცა ჩვენი ძმის და მეგობრის სანოს ზარი და გითხრა ვიჭებო, აი სანამ როგორც ენერგია რომ მოდის, ყურმელშიც რომ გამოდის და არიქა ესეთ კარგ საქმეში უნდა მიიღოთ მონაწილეობა. ხოსთქმა ძალიან სწრაფად მოხდა. ძალიან ხშირად დავკვირვებული ვარ ბავშვების გამონათქვამებს და მათ როგორ აზროვნებენ, იცი? ბევრად უფრო დიდები არიან მათ ასაკთან შედარებით, იცი? იმიტომ რომ არ ვიცი ეს ცხოვრებამ და იმ ტკივილმა ასწავლა, არ ვიცი. ისეთ რაღაცებს ამბობენ ხოლმე, ნუ ის რომ ცი როგორი აი აქ ხვდება, რა სხვანაირად ხვდება, როდესაც გესმის, რომ სიცოცხლის შანსი მომეცი, მომეცი, აი თავიდან დავიბადე, იცი რა ბედნიერი ვარ. ეს არ შეიძლება იცოდეს 8 წლის და 9 წლის ბავშვმა რას ნიშნავს თავიდან დაბადება. როგორი თვალებით იყურებიან, იცი, რომ ის თვალები ყველაფრის მთქმელია. აღარ ჭირდება იმას რაიმე სიტყვიერი გამოძახილი, ის თვალი ყველაფერს გეუბნება. აი სევდით ახსავსე. სევდით ახსავსე რა. ძალიან ეცვლებათ თვალები, როდესაც გამოდიან კლინიკიდან და როდესაც ყველაფერი კარგად არის. თუ უბწყინავთ თვალები, სხვანაირები ხდებიან. აი კორსანტიას კონცერტზე იყო. აბსალომდე ეთერის გარდა. კანდელაბრები არის კი. აი ეს აი. ხო, მოდი რა მოყვეგავენ. ოქროსფერი არის. ეს რა არის? ეს იკიდება? ეგ იკიდება, კი, წრეა ეს. და რო არ დავკიდო და დავდგათ ეს წრე? აი, ეს და პროსტო ლენტებს ჩავაკიდე. ძალიან ლამაზი დეკორაცია დავხატე, რასაც ძალიან გული მწყდება. მაგრამ რო დავთვალეთ ის დეკორაცია, რა ჯდებოდა, გადავწყვიტეთ რომ აი იმის ფასად კიდევ ერთი ბავშვი შესაძლებელია გამოჯამრთელდეს და ჩაუტარდეს მას ეს კურნალობა. უკვე დავიწყეთ დეკორაციის დამონტაჟება. კანდელაბრები დაისიდან, ფონი აბესალომ და ეთერიდან, მე მგონი ზაქარია ფალიაშვილიც რაღაცნაირად გვეხმარება. იმიტომ რომ ყველა მეცით რომ გადაწყვეტეთ რომ დეკორაცია არ გავკეთებინა, მაგრამ მოვიფიქრეთ ბოლოს რომ რაღაცა გამოგვეყენებინა არსებული დეკორაციებიდან და მთელი ოპერა გვეხმარება. მე ვიცოდი რა ამ ფონდის საქმიანობის შესახებ, ეს განსაკუთრებულად კი ლეიკემიით დაავადებულ ბავშვთა დახმარებებს და ძალიან გამიხარდა რომ რაღაც წვლილი შეგვეტანა ჩვენს ჩვენი მხრიდან, ხოლო ორმაგად გამიხარდა როცა ეს იყო შინის კონცერტი ჩაფიქრებული. მე ვთვლი რომ ჟანრობრივად ძალიან მოუხდება ჩვენ ოპერის თეატრს ამ კონცერტის ეს კონცერტი, ეს მუსიკალური ჟანრი. ეროვნული გამოცდები ჩავატარე. საზღვარგარეთ უნდა გამგზავნო დასხივებაზე ფრაიბურგში. კარგი იყო რომ წასულიყავი ისე რომ როგორც მე მინდოდა. ყველაფერი ხდება. ყველაფერი სჭირდება დახმარება. აქ მშობლები არიან, ისე უჭირთ. მათთვის აუცილებელია ნამდვილად. სამი, ოთხი. შვიდები, შვიდები. დაგვიტოვა. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10.
შემდეგ ალაგური მერე შენ რო იწები ჩუმა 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 აი ეს ბოლო ეს ბოლოთ რა ხო აზრი არა მერე არის ისა არა შო ჩუმა არა არო პირველი ჩუმა და ერთვა აი იმ ბედნიერ წუთებთან ერთად რაც ბავშვების გადარჩენასთან არის დაკავშირებული, ხო? ტკივილიც ძალიან დიდი ყოფილა. ამ ეს ყო 17 წლის ბიჭი, მე ვიყავი მასთან ერთად იმ წუთებში, როდესაც მან შეიტყო, რომ აღარაფერი აღარ გამოვიდოდა რა. Ну, არიცი, იქ საავადმყოფოში როგორი სახელით მოიხსენებენ დღესაც. Georgian Warrior. ქართველი მებრძოლი და ვაჟკაცი და აი განცუ ექიმები იყვნენ დაშოპილები, რა. ჩვენ ესეთი სივაშკაცი არ გვინახიაო. პროჟექტორით უნდა აიღო თლიანად აი ეს. გულადა ვოტა თუ ჩას ვაზმიცე და როგორ არის ის ზურა აგდგება, მოკი იგდგება, რა ერთი ნომერია დასაწყისი. ცო დაუწე. მონიტორი სად არის, ხები რომ ეს მოდა. ჩემი იქნება კორექციის garaშე. ოკეი. მონიტორი გავასწორებ. მარტო მონიტორები ახლა, მარტო მონიტორები. კი, აბა მაშინ სიმღერიანი რომ ვოკალით გავასწორებ. ეს სიცოცხლე. ჩანიძე საუწიო საათი. ოდნა მუკი, ხმა, ჩემიც ოდნა. ოდნა, ოდნა, აკრაკი გაჩნია ოდნა. გამიგე, გამიგე. ო, კონცერტისთვის ვემზადებით ძალიან მობილიზებას უკეთებ თავს ახლა და ბავშვებისთვის ისეთ მუსიკას უკრავთ, რომ ბავშვებიც უსმენენ და დიდებიც. სასიამოვნოა ყველასთვის. ხანდახან არის ხოლმე საშროება, როცა საუნდჩეკს ხმარობთ ამ ტერმინს, ხო, ინგლისურს. როცა ხმა კარგად დგება ხოლმე, მე კონცერტზე ის არის, რაღაც ვერ არის ხოლმე ისე, მაგრამ რაღაცა დღეს მე მგონი ისეთი დღეა, რომ ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. სული და გული უნდა ჩადო ამ კონცერტში. ორი კამერა იქნება სცენაზე. აქ სოლოებზე რომ იმუშაონ, ახლა ძალიან ახლა ვთვლი ხედები. სტანდარტული 4 კამერა სტანდარტულად, ანუ ერთი საერთო ხედი ცენტრალურ შემოსასვლელში და გვერდებიდან. სულ 7 კამერა იმუშავებს დღეს. ეს უნიკალური ჩიქიც, ბატონო, პატა დაგულოცე. აბა, შენს ბრძოლაზე და აბა, შენგან. წარმოგიდგენ ვიგისურებ და სამართლიან საქმეზე მიდიხარ, ბიჭები. ძალიან ერთად აბა. აბა. მოხედე, სანო, ესე იგი როცა იგზნობ როგორ ჩვენ უკვე ახლა გავალთ, რაღაც კოორდინაცია უნდა გქონდეს, რომ გავალთ დგევა ზათავა. ზევით აი მეორე საფრთხეზე მასე. ხო სანო, გაგიმარჯოს მე როგორ? გამოვიდეთ? ცო მოვდივარ. ხალხს გამომარჯოს, ვისაც ერთ ჩვენ გავა. მოვდივარ, ცოტა ხანს გამომარჯოს. ოღონდ იმ ბავშვების თამადობით. პირველ რიგში რომ ისხდებიან. ამინ. Yeah. შემიძლია ოპენერ ნელა. აჰა.
ფეხბურთის გუნდი გავიდა. Მადლობა. კიდევ ერთხელ ჩვენ ვართ გუფი შინ, ჩვენ ვიყავით შინ თქვენთან ერთად. ეგ იყო ეგ არის პროექტი. ეს იყო ის საღამო, რომელიც ეკუთვნოდა ჩვენ შვილებს. ერთი კაცი ვახსენოთ, რომელიც ძალიან გვინდოდა და ყოფილიყო, რომელიც წამოიწყო. ბატონი ბადრი, რომელიც ძალიან გვინდოდა და ყოფილიყო და არ არის დღეს აქ და აქედან ჩვენი გზნობა გაუგზავნოთ. მის დაწყებულია ეს საქმე და თითოეულ თქვენგანს ოცნებით და გეხოვით, ძალიან გვიყვართ. ჩვენ ვართ ზურა. Tato, Tato, Mamuka, Zviadi, Aleko, Huicha, Zaza.
რითი გადაგიხადოთ მადლობა როგორ ჩვენთვის ამაზე მეტი მადლობა რა უნდა იყოს როდესაც ის კარგად არის გრანდიოზული კონცერტი იყო მადლობა შინს მადლობა ყველას დიდი მადლობა ჯგუფ შინს უღრმესი მადლობა ყველას ამ ყველა ორგანიზატორს ვინც ამაში მიიღო მონაწილეობა უბრალოდ სიტყვებს ვერ უნდა ახულობ იმდენად ბედნიერი ვარ მუსიკით აღთოვანებული ვარ საზოგადოების ასეთი მხარდაჭერი დარბაზი სავსე არაჩვეულებრივი მუსიკა ბედნიერები ვართ მადლობას უხდით რომ ესე დაგვეხმარნენ ჩვენ აი აღთოვანებული ვარ და ძალიან ასიამოვნებდი ვარ და ძალიან ბედნიერი ვარ რომ ესეთი კარგები არიან და ქართველები რო არიან და არ ვიცი მოხიბლული ვარ არაჩვეულებრივი შტაბეშტილებები გვაქვს და ესეც შემოვნება მართლა ძალიან დიდი ხანი არ მიგვიღია ჩვენს რეალობაში დიდებული რამდენჯერმე მაგ ბოსმენ ტელევიზიით მაგრამ შეუდარებელია ცოცხალი შესრულებით დააკმაყოფილი ვარ ძალიან ვისი ამომნა და დიდი სიამოვნებით კიდევ ერთხელ წავიდეთ ეხლა რაც მოხდა ეს იყო დიდი სეირნი ჩვენ აქ მოვედის ჯგუფი შინის დიდი სიყვარულის გამო და აგრეთვე ფელმოქმედების მისნით არ ვიცი სენაზე ქართული გულის ფეთქვა ის შედეგმა ყოველგვარ იმას გადააჭერა მოლოდი არა როგორი შტაბეშტილება უნდა მქონდეს ფანტასტიკური რაღაცა არ ვიცი აჰა ერთი ვარ ჯერ და ხელები მკივა ძალიან მეტად ძალიან ვუკარი ტაში ნამდვილად არის უბრალო კონცერტი ძალიან ემოციურად ვიყავით დამოხტული ჩვენ და ამ დროს ძალიან ბევრი შეცდომა შეიძლება მოხდეს პირველად მივიღე ესეთ კონცერტში მონაწილეობა რასაც ქვია ქველმოქმედება და ბავშვებისთვის რაღაცის გასაგასემ ხოლმე მაშინ არის რაღაცაც მოდის სვანერი გზნობით უკრავდით ჯერ კიდე აი ფრაიბურგიდან აი ეს აქცია სადაც დაიწყო ფრაიბურგში გული სვანერად წემდა ეს იყო ზეიმი ყველანაირი გაგებით და ყველან მიმართულებით ეთქვა სერიოზულად კაი შედეგი გამოვიდა მაინც და ძალიან მიხარია მან გასინჯა პროექტი კიდე ერთხელ და მე ვხედავდი ხე მაყურებელში დავდიოდი ხშირად მედიოდი იქით სადაც აკეთებ ყველას ასეთ გაღიმებული და აი ესეთი სახე კონდათ რა თავიდან დავჯდებოდი და თავიდან უყურებდი ალბათ აშჩე აი ეს ნერვიულობა ის ამდენი წვალება რაც ვიწვალეთ ხო ყველა ნაღდადღი და მონა ხი რა ხდებოდა მე მგონი ერთად მაგარი საქმე გავაკეთე რა რა არის ეგ არის გავიკონე